კურჯანის რაიონის სოფელ ძირკოკის საფრთხის ქვეშა მიზეზი წყალგამტარი მილებია, რომელმაც სოფლის მოსახლეობა ერთხელ უკვე დააზარალა. ადგილობრივების მოთხოვნის შემდეგ თანხა გამოიყო, თუმცა გაწმენდის ნაცვლად მილები მოხსნეს და ადგილზე მიწა დაყარეს, რაც იმას ნიშნავს, რომ ძლიერი წვიმის შემთხვევაში დასახლებას დატბორვა ემუქრება. აი, აქამდე იყო წყალი და ოჯახში ტექნიკა და ავეჯი სულ გააფჭა. ძირკოკში მცხოვრები ალხაზიშვილების სახლის პირველი სართული საცხოვრებლად უკვე გამოუსადეგარია. ერთი თვის წინ ძლიერი წვიმის გამო სოფლის ხევში მოვარდნილმა წყალმა სახლის ყველა ოთახი და მარანი მთლიანად დატბორა. ოჯახის დიასახლისი ამბობს, რომ სოფელში წყალდიდობა ხევში არსებული წყალგამტარი მილების გაუწმენდაობამ გამოიწვია. ადგილობრივმა ხელისუფლებამ კი სტიქიის შემდეგ სარეაბილიტაციო სამუშაოებისას მილების გაწმენდის მაგიერ მისი დემონტაჟი მოახდინა და ხევი მიწაყრილით ამოავსო. ჩაყარეს მიწა, მაგრამ არ ჩაალაგეს ტრუბები. წყლის ფაქტიურად წყალს გასასვლელი არ აქვს, რომ წყალი გავიდეს და ის წყალი უნდა შემოვარდეს სულ ჩვენთან. ფაქტიურად ვერ წავა იქის წყალი. ძირკოკელები ამბობენ, რომ ხევის კაპიტალურად გაკეთებისთვის სოფლის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 50,000 ლარი გამოიყო. ამ თანხით სტიქიისგან მთლიანად დანგრეული გზის აღდგენა უნდა მომხდარიყო და ხევის ჯებირები და ახალი წყალგამტარი მილები გაკეთებულიყო. თუმცა ერთადერთი სამუშაო რაც გაკეთდა ხევის და გზის ქვაღორღით ამოვსებაა. ადგილობრივები შიშობენ, რომ ასეთი ჩატარებული სამუშაო მათ უფრო მეტ საფრთხეს უქმნით. 50,000 ლარი გამორიცხულია და სულ 2,000 ლარის საქმე არ გაკეთებულა. მარტო მოიტანეს ქვიშა, ჩაყარეს, გადაასწორეს და ასე წავიდნენ. გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგებელი მოსახლეობის პრეტენზიებს უსაფუძველს უწოდებს და აცხადებს, რომ ხევში წყალგამტარი მილები ჩაიწყობა, ოღონდ მას შემდეგ, როცა სოფელში ბუნებრივი აირის მილების რეკონსტრუქცია მოხდება. რეალურად წყალგამტაროვის პრობლემა რაც შექმნა, რამაც მიგვიყვანა ამ პრობლემამდე, იყო გაზის მილი, რომელიც ფაქტიურად გამტარიანობას უკარგავდა ამას. ჩვენ უკვე შეთანხმებული გვქონდა შესაბამის ორგანოებთან და უახლოეს მომავალში ამ გაზის მილის კონსტრუქცია შეიძლება და სხვა სხვა მიმართულებით წავა, ანუ ფაქტიურად მილებს ექნება სრული გამტარიანობა. სოფელი ძირკოკი ერთი თვის წინ ძლიერი წვიმების შედეგად დაზარალდა. მოსახლეობის ზარალმა 70,000 ლარს მიაღწია, თუმცა დახმარება ამ დრომდე არც ერთ ოჯახს არ მიუღია.